Poti საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის ნინო ლეფსაიას განცხადებით, ფოთში COVID-19-ის 13 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 3 პაციენტი ფოთის COVID კლინიკაში იმყოფება, 10 პაციენტი კი მკურნალობას ბინაზე ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ გადის. Დღეისათვის სულ გვაქვს 13 ახალი დადასტურებული შემთხვევა. 3 პაციენტი გადაყვანილი არის ფოთის ჰოსპიტალში, ხოლო 10 მკურნალობას გადის ბინაზე ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. Სულ რა შეეხება განვითარებულ პერიოდს, დასნებოვნების ჰქონდა 320 შემთხვევა, აქედან 2 სამწუხაროდ ლეტალობით დასრულდა, 140 ყავს გამოჯანმრთელებული და თვითიზოლაციაში მყოფი ყავს სულ 279 პირი. დღეისათვის ტესტირება ჩაუტარდა თვითიზოლაციაში მყოფ რამოდენიმე პირს, სულ ტესტირება ჩატარდა 106 პირზე. ესენი არიან სიმპტომური პაციენტები და მათ შორის 5 არის თვითიზოლაციაში მყოფი კონტაქტების კონტაქტი. Regionis maștabit zugdidis infekciori საავადმყოფოს ლაბორატორიაში გამოკვლეული 351 ნიმუშიდან 114-ზე დადებითი პასუხია. Აქედან 99 შემთხვევა დაფიქსირდა ზუგდიდში. Ruhis კლინიკაში მკურნალობის კურს 123 COVID პაციენტი გადის. Აქედან 26-ის მდგომარეობა შედარებით მძიმეა. Ფოთის ჰოსპიტალში 42 COVID პაციენტი მკურნალობს. Ბოლო 24 საათის განმავლობაში რეგიონის მასშტაბით გამოჯანმრთელდა 83 ადამიანი. Რეგიონის მასშტაბით სულ საკარანტინო სივრცეში 112 ადამიანი იმყოფება.